თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Tu შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. Ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. Ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. Ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Უსმინე ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა. Патриотებმა რუსული ფული არ აგვიღიაო. Ზვიადისტებმა უზენაესი საბჭოს აღდგენიდან უნდა დაიწყოს სამართლიანობის აღდგენაო. Შალვამ თანახმავალ გავხდე პრემიერიო. Ვიღაც პარტიამ კიდე ბანკები დავასრულოთ ქვეყანაშიო. ერთი სიტყვით დღეს მოგითხრობთ, ვინ რას გპირდება ამ საარჩევნოთ, ანუ სად უნდა გავიქცეთ ამ პანდემიის დროს? Tu ora chi gaizzavo da cazzi. Esga da zema giocheria. Me dato li cligazzevar. Tkwen gvismet radio zueli kalakis eterci. FM ashti da tkra gamar gioba. Am kviris shabats. Anu sul male kveqanashi sa parlamento archionebi imarteba. Qvela partia logikurat stilos meti khma miigos amorom trialshi. Modit moklet gadavavlo tvali tu vin ras gvilchebs ras kvirdeba da ras tavazobs. Davisqot ikedan rom aravin ar kitkhulobs archono programebs. Mat shoris artserti partiis. Ცხადია, ეს ელექტორატის უბრუნდურობასაც მიუთითებს და შესაბამისად პოლიტიკოსების მხრიდან ნაკლებ პასუხისმგებლობასაც. Ამიტომ ყველა გადასულია მხოლოდ სატელევიზიო დაპირებებზე და 1000 სისულელის მოსმენა გვიწევს ხოლმე. ძალიან სახალისოა ლეიბორისტების ერთპიროვნული ლიდერის შალვა ნათელაშვილის გამოწვევა. მზად ვარ მივიღო ქართველი ხალხის გამოწვევა და დაუოკებელი სურვილი და თანახმოვარ გავხდე პრემიერ-მინისტრიო. Თან ამას ისე რიხით ამბობთ, ცოტახანი მეც დავიჯერე. Ай оцнебазе габразებული პარტია ტრიბუნაკი სასწაულამეს გვირდება. ჩამოვამხობ საბანკო სექტორსო. როგორც კი გავიმარჯებ, დავამთავრებ ქვეყანაში ბანკებსო. მაგას ბანკი აშკარად ცუდი სიტყვა გონია. Ну ერთი წუთით წარმოიდგინეთ, ამ კაცმა მართლა რომ გაიმარჯოს. Რაღაც პარტია ზვიადის გზა იქადნება, უზენაე საბჭოს დავაბრუნებ, რომ აღდგეს სამართლიანობაო. ხვდებით ხომ სადა ვართ, ან სად არიან ისინი? ახალ გაზები ვერ მიხვდებით, ძველებს გეკითხებით. Амасин, ჩემი თვალით რომ არ მენახა და წამეკითხა, ლელოს განცხადება ვერაფრით დავიჯერებდი. აქვე გთავაზობ ზუსტ ციტირებას. ყურადღება, გრიგოლ გეგელიას штаბის საგანგებო განცხადება. დღეს 14 საათზე, გარდაბნისა და რუსთავის მაჟორიტარი კანდიდატი გრიგოლ გეგელია გადმოხტება იაგლუჯის მთიდან. სანახაობის სურველებს გელოდებით მთაზე. Თუ ხუმრობ და უკანასკნელი კაცი მეძახეთ. ჩემი თვალით ნახე პარტიის განცხადება. ახლა გადმოხტა თუ არა მთიდან, ეს უკვე აღარ ვიცი. Патриота альянси адре თუ იმას იძახდა მოდით წელს მაინც დავამთავრებთ მიშასო ახლა ქართული ოცნების დამთავრებაზეც გადავიდა ვინაიდან მიხვდა რომ მისი ამომრჩეველი ქართულ მოოცნებამ ჩაყლაბა ხდება ამ განსაცდელს და ყობახიძის ლანძღვაზე გადავიდა ტაქტიკა სწორია თუმცა დაუგვიანდა და მისი რეიტინგიც ქვემოთკენ მიექანება რადგან გამოერკვა მისი ამომრჩეველი თუ მიშა არ მინდა მაშინ ოცნებას მიცევ ხმას რატომ უნდა მოქცე შენო იგივე ჭირს ბოკერია უგულავასაც ხდება რომ ოცნების ამომრჩეველი მას ხმას არასოდეს არ მიცემს და მიშას ლანძღვაზე გადავიდა. იქნება ამითი ცოტა მაინც ჩამოვწქნა ნაციონალ მოძრაობასო. მოკლედ ეს ბოკერია უგულავებით მოძველდნენ. მათაც ეს დილემა, თუ მიშა არ მინდა, შენ რატო უნდა მოგწე ხმა? ამ პირიქით, თუ მიშა მინდა, მით უფრო შენ რა შუაში ხარ? ერთი სიტყვით, კარგია თუ ცუდი, გვინდა თუ არ გვინდა, მიშა ბიზნეს ამბავია. შუა არა დარიკრიფება, ვერა და ვერ იქნა. ეს ქვეყანა ორპოლუსიანის იქეთ, პოლარულ საზოგადოებაში კი ძალიან მარტივია არჩევანი გაკეთება. ეს გადაცემა ჯოკერია. მე დათო ლიკლიკაძე ვარ. შევხვდებით ერთმანეთს ყოველდღე შაბათკვირის გარდა. თუ დაეცემი, ის სამოდგომაში არ დაგეხმარება. Თუ შეცდები, ის სახალხოდ დაგცინებს. ის ნერვებზე თამაშის ვირტუოზია და კოჟრებზე დაბიჯების დიდოსტატი. ის შეიარაღებულია მიკროფონით და ძალიან საშიშია. ჯოკერი, დავით ლიკლიკაძის საავტორო გადაცემა. Усмине ყოველდღე, შაბათკვირის გარდა, ძველი ქალაქის ეთერში. Ჯოკერი, სასაცილოა.